სამუელის მეორე წიგნი თავი პირველი საულის სიკვდილის შემდეგ დაბრუნდა ყამალეკზე გამარჯვებული დავითი და ციკლაკში დარჩა ორ დღეს მესამე დღეს მოვიდა საულის ბანაკიდან კაცი და აჰა სამოსელი ჰქონდა შემოგლეჯილი და თავზე ნაცარი ეყარა მივიდა დავითთან მიწაზე დაემხოდა თაყვანისცა ჰკითხა დავითმა საიდან მოდიხარ მიუგო ისრაელის ბანაკიდან გამოვიქეცი უთხრა დავითმა რა მოხდა მიამბე უპასუხა ბრძოლის ველიდან გაიქცა ხალხი ბევრია დაცემული და მკვდარი საული და მისი ვაჟი იონათანიც დაიხოცნენ უთხრა დავითმა ყმაწვილ კაცს რომელმაც ამბავი მოუტანა საიდან იცი რომ საული და მისი ვაჟი იონათანი დაიხოცნენ და თქვა ყმაწვილმა კაცმა ამბის მომტანმა შემთხვევით გილბოაყის მთაზე აღმოვჩნდი მიუგო ყმაწვილმა ხედავ შუბზია საული დაგებული და აჰა ეტლები და მხედრები უახლოვდებია უკან მოიხედა დამინახა და მიმიხმო მივუგე აქა ვარ ბატონო მეთქი მკითხა ვინა ხარ ვუპასუხე ყამალეკელი ვარ მითხრა მოდი და მომკალი ვიტანჯები რადგან ჯერ კიდევ ცოცხალი ვარ მეც დავადექი და მოვკალი რადგან ვიცოდი რომ ვეღარი ცოცხლებ და დამარცხების შემდეგ მოვხადე გვირგვინი თავზე რომ ეხურა მოხსენი სამაჯური მკლავზე რომ ეკეთა და აქ მოვუტანე ჩემს ბატონს ჩაბღუჯა თავისი სამოსელი დავითმა და შემოიგლიჯა ასე მოიქცა ყველა ვინც მასთან იყო გოდებდნენ და ტიროდნენ საღამომდე მარხულობდნენ როგორც საულისა და მისი ვაჟის იონათანის გამო ასევე უფლის ხალხისა და ისრაელის სახლის გამო რადგან მახვილით დაეცნენ ისინი ჰკითხა დავითმა ყმაწვილკაცს რომელმაც ამბავი მოუტანა სადაური ხარ მიუგო ხიზანი ყამალეკელის შვილი ვარ უთხრა დავითმა როგორ არ შეგეშინდა და ხელი როგორ აღმართე უფლის ცხებულის მოსაკლავად დაუძახა დავითმა ერთ მსახურ ყმაწვილს და უთხრა მოდი და მოკალი ეს კაცი მანაც დაჰკრა და მოკლა თქვა დავითმა შენს თავზე იყოს შენივე სისხლი რადგან შენმავე ბაგემ გამხილა როცა თქვი მე მოვკალიო უფლის ცხებული ამ გოდებით გოდებდა დავითი საულსა და იონათანზე მის ძეზე და ბრძანა რომ საგალობელი ესწავლებინათ იუდას ხალხისთვის მშვილდზე როგორც წერია იაშირის მართალთა წიგნში შენს მაღლობებზე გაიგმირა შენი მშვენება ისრაელო როგორ დაეცნენ ვაჟკაცები ნუ იტყვით ამ ამბავს გათში ნუ გამოაცხადებთ აშკელონის ქუჩებში რომ არ გაიხარონ ფილისტიმელთა ასულებმა არიზეიმონ წინ დაუცვეთელთა ასულებმა გილბოაყის მთებო არ გეღირსოთ ცვარი და წვიმა არც ნაყოფის მომტანი მინდვრები რადგან მან შეიბილწა ვაჟკაცის ფარი საულის ფარი თითქოს არ ყოფილიყო ზითით ცხებული არც განგმირულთა უსისხლოდ და არც ვაჟკაცთა ხორცის დაუგლეჯად უკან არ დაბრუნებულა იონათანის მშვილდი ფუჭად არ დაბრუნებულა საულის მახვილი საული და იონათანი სიცოცხლეშიც საამონი და საყვარელნი სიკვდილშიაც განუყრელნი არიან არწივზე სწრაფნი და ლომზე ძლიერნი ისრაელის ასულნო დაიტირეთ საული თქვენი შემოსველი ძოწეულით და ძვირფასეულით ოქროს სამკაულებით რომ გიმშვენებდათ სამოსელს როგორ დაეცნენ ვაჟკაცები ბრძოლაში განგმირულია იონათანი შენს მაღლობებზე ვწუხვარ შენზე ძმაო იონათან დიდად ძვირფასი იყავ ჩემთვის საკვირველი იყო შენი სიყვარული ჩემდამი ქალის სიყვარულზე აღმატებული როგორ დაეცნენ ვაჟკაცები როგორ განადგურდა საბრძოლო საჭურველი